Ukrainis centralurma sarčevno komisijam biuletenebis 60% ukve datvala. Sa prezidentu arčevnemši korporacija Roshenis mplobeli Petre Poroshenko liderobs. Šokoladis mepet zode buli miliarderis amovčevlebis raudenobam Დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი გუნდი და პირადად მე ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ხელისუფლებას ძლიერი უკრაინის აშენებასა და ნატოს წევრობის შესახებ რეფერენდუმის ჩატარებაში დავეხმაროთ, რათა დავიცვათ უკრაინა და გავხადოთ ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი.